ეხლა ჩვენ ვართ აქ, ესე იგი, სამეგრელოს დაწყებითი, სამეგრელოს არა, ზუგდიდის დაწყებითი საფეხურის პედაგოგების სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ამ გამოცდებს უწესებს, მაგრამ ტრენინგებს არ ატარებს. მაგრამ და წარმომზადებლები შეხვდნენ ხო ამ გამოცდებს? ძალიან, იმდენად საფორმალური იყო რა თქმა უნდა, საერთოდ არ ყოფილა სერიოზული. ესე იგი, პირველ რიგში რაღაცა ჩანს ესეთი განცდა გვაქვს, რომ თითქოს ხელს უწყობს სამინისტრო იმას, რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი იყოს სერტიფიცირებული. ბოლომდე შეიძლება რომ ყველა რაც ვაკეთებ უმეტესი რაღაცა ის, მაგრამ მეორე რაღაც ის, მაგრამ ესე არ შეიძლება, ეს სკოლა არ არის ექსპერიმენტების ცენტრი. ხო, ეს განსაკუთრებით მივიღეთ სიტუაცია, როცა პრაქტიკული განმზადება ჩავარდნილია, პრაქტიკულად მომზადება ცუდად მიმდინარეობს და დატოვებული ფული, რა თქმა უნდა, ეგ რემონტებში რაღაცეები პრაქტიკულად გაიხარჯა. ხელფასების ესეთი ფული იყო, რაც ამერიკელებს წავიღეთ თავის დროზე 140 მილიონი დოლარი. ხელფასები სტაგნაციას განიცდის და რა თქმა უნდა, ჩემთვის და ბევრი ფაქტორის გამო. და რაც მთავარი ეგეც არა, მთავარი ყველაფერი მეორეხარისხოვანი ჩემი აზრით, მიუხედავად რომ რაღაც ბევრი არ დამეთანხმება, მთავარია მასწავლებლის ავტორიტეტი. მასწავლებლის ავტორიტეტი არ არის სასანაზღვრო დონეზე, ეს არის მთავარი. დანარჩენი ყველაფერი გამოსწორებია. მასწავლებლის ავტორიტეტი თუ ერთხელ გაიქცა და ამას სახელმწიფო შეუძლია და არ თუ ცუდად იქცევა, მაშინ მერე არაფერი აზრი აღარ აქვს რამის კითხებას, მერე ვერანაირი მთელი არხი რა არის გადამზადების? გადამზადების არხი არის, რაც ჩვენ ვაკეთებთ, რომ გადაამზადოთ პარტნიორულად, ესე იგი გაუშვათ სტიმული, რატო უნდა გადაემზადოს და გაუშვათ სტიმული, რატო უნდა გადავიდეს შემდეგ კატეგორიაში და არა, ეს უნდა გაკეთდეს მაქსიმალურად დელიკატურად, მშვიდად, საიდუმლოდ, გარკვეულწილად, იმიტომ რომ ეს არ არის, ეს ძალიან პირაპირონული პროცესია, მასწავლებელი უნდა იყოს დაცული და მქონდეს მეორე შანსი, მეათე, მეოცე, რომ აი ეს არის და არა ეს რა ქვია, რომ აბა ერთხელ გახვიდე, არ ჩაიჭერე, აბა გადი, გამოგაცნე მეორე. რა თქმა უნდა, ესე იგი მასწავლებლების ავტორიტეტის დამთავრება სახელმწიფოს ავტორიტეტის დამთავრებულია, როგორც კი ეგრე ვლაპარაკობ. შენი აქცია რომ იცე, 100 ჯერ გვჭირდება მომზადება, 100 ჯერ მოამზადო, 100 ჯერ გვჭირდება ჩაბარება, 100 ჯერ ჩააბარებიო. და სულ იმას კიდევ გაშლ. აგერ უნდა აგერ არის სტიმული. შეგიძლია ეს აიღო. და უფრო მეტი ხელი შეუწყო რომ მე რომ აიღოს, რომ დანარჩენებს ის რო თუ არა გარეგო როლია მე უმაღლეს კატეგორიაში მაშინ რა მერე სად მიდივართ ესე ეს არის ეხლა კომუნიზმი რომ პოლიგონზე რომ დაგიკიდეს და ყოველდღე რომ მიდიხარ გადაგიწის კიდე იქ ხო ეგ არ ეგრე ვფიქრობ და მალე ჩამოდის, რომ ეს ყველაფერი რეალურად და პრაქტიკაში იყოს, თორე ძალიან ყველაზე მეტად ვისაც ეს ეხლა გაუჭირდა, ეს არის მასწავლებლების ფენა, იმიტომ რომ ფაქტიურად სრულად შეიშლა სახელმწიფო, აი საერთოდ უპატრონოდ დატოვა და აი ჩათვალა, რომ აი სახელმძღვანელოების ეს პროგრამა იყო განათლების რეფორმის მთავარი წასწვილი, რომელიც თავის მხრივ მანქერი და უბედური გადაწყვეტილება იყო. უამრავი პრობლემა, მასწავლებლებიც იტყვიან, უამრავი პრობლემა გაჩნდა სკოლაში. მეორე წლიდან ის სახელმძღვანელო აღარ იყო გამოსადეგი, სწავლისთვის საჭირო აღარ იყო, იმიტომ რომ თვითონ ჩვენი სახელმძღვანელო იყო ინტერაქციული იყო, შიგნი უნდა ჩაგეწერა, მოსწავლეს უფრო მეტად უჩენდა ეს მოტივაციას. ანუ გამოვიდა რომ აბსოლუტურად უაზრო გახდა პროცესისთვის ეს სახელმძღვანელოც უკვე მეორე წლიდან. უამრავი ფული, რომელიც შეიძლებოდა ამ პედაგოგებს სკოლებს მოხმარებოდათ, როგორც იყო დაგეგმილი, შეჩერდა ბოლონიის პროცესი, საერთოდ ლაპარაკიც კი აღარ არის ბოლონიის პროცესზე, როგორც ვთქვათ, რაღაცა მიზანზე. ბოლონიის პროცესი თავისთავად თვითმიზანი არ არის, მთავარი ამ პროცესში დასკი თუ არის, რომ მასწავლებლებს მისცეს შანსი, რომ პროფესიულად გაიზარდოს, ხარისხი აიმაღლოს, ავტორიტეტი აიმაღლოს და მუდმივად დაიჭიროს ხელში მოსწავლეები და ეს არის მთავარი ამოცანა. ყველა ეს ყველა თვითმიზანი. მთავარია რომ იცოდეს სად მიდივართ და რატომ მიდივართ, აქედან როგორ წავიდეთ მეორე წელს. მე ამისათვის საჭიროა რომ ხედვა გვქონდეს და არა გადაბერებით იყოს. ეხლა გადაბერები ეხლა მოდი რაღაცა იქ მოხდა იქ პოლიტიკური პრობლემა იმ მინისტრმა მოდი მოხსნა და მოდი ბარემ მოდი დავნიშნოთ იქ მათ შორის წარმოშობით რეგიონიდან რომელიც ყველაზე მეტად დაიჩაგრა. იმიტომ რომ პროგრამა შეუჩერდა და თქვენ ამბავი ეს არ არის გამოსავალი. ეს არის ძალიან ფაქტის გამო. სადაც რო არ ვიცი, აი იდეალური გამოსავლები არ არსებობს, მაგრამ ეს არის მთავარი სფერო პროცესის, ხო? ჩემ მთავარი რასაც მე მაშინ ველაპარაკებოდი ხო, რომ ყველა მიეცეს, რომ კატეგორია თუ აწესებ, უნდა უზრუნველყოს მინიმუმ პირველივე წელიწადს, რომ იმ კატეგორიაში უმაღლესი მოკლედ 20% მაინც, რაც რომ მაშინ სტიმულირება თუ არ არის უმაღლესი კატეგორიის. 51 ადამიანი, და მათი ხელფასის მომატება. სულ ქვედა კატეგორიაში პრაქტიკულად ხო ესეა? 45,000, დიახ. განსხვავება კატეგორიებს შორის რამდენია? 72 ლარი. 72 ლარი. ჯერ ერთი არანაირი სტიმული არ აქვს. კატეგორიიდან კატეგორიაში რო გადავიდეთ, თუნდაც სამი წელი, რაც თავისთავად კარგავს ფიგურს. მერე უმაღლეს კატეგორიაში აქ უმაღლეს კატეგორიაში არავინ არ არის და მერე გამოდის მინისტრი, ნუ უკვე ყოფილი მინისტრი და იძახს, რომ ყველა ოქნებიანები და რაზგვარ და საერთოდ. მაშინ მოსწავლე რო გაიქცეს მასწავლებელი ყველა ვერ აბარებს გამოცდას და არის ოროსანი, იმ მოსწავლის მასწავლებელი აღარ ნიშნავს არაფერს. პრაქტიკულად ვიღებთ სიტუაციას, როცა ეუბნებიან მოსწავლეებს, რომ თქვენ რატო უნდა ისწავლოთ, თქვენი მასწავლებლები ეგრეთ. ეს იყო მთავარი მიზანი. მთავარი მიზანი სანიქიძე მასწავლებლებს ეს მთელი ეს სისტემაში აურზაური, რომელსაც თავი ვერ გაართვა, მთლიანად უნდოდა რომ გადაებრალებინა პედაგოგებისთვის, რომ საზოგადოებისთვის თვითონ ერთი წესია და ისიც ვერ გაუმართავთ, გამართულად იმასაც არ გვაწვდივენ. პედაგოგი და აქ ყველანი პედაგოგები არიან მოქმედი და მე მიჩნდება პროტესტი, ნუ განცდა იმისა, რომ მე კი უნდა ჩავაფარო გამოცდა, მაგრამ არანაირ ტრენინგს არ მიტარებენ და აი ეს რომ მოგვარდება ჩვენს დროს. არა, მე კი, გასაგებია, მაგრამ როცა ერთხელ მაინც ჩაატარებ გაკვეთილს, შესაბამისად იცი როგორია სტრუქტურა გაკვეთილის ჩატარების, მაგრამ მე როგორც არამოქმედ პედაგოგი, მართლა არა მაქვს არანაირი ჩანასახში მithხრიან ძირს, ესე გამოდის. ანუ სისტემის განათლება როგორ იყო არსებული სისტემა? სისტემაში რომ ძალიან ბევრი მაგარი ხალხი, რომელმაც შეინარჩუნა სკოლა, მოგვიყვანეს ამ დონემდე, გადააჩინეს მართლა უძველეს პირობებში, უხელფასობაში, უფიქრობაში, უქართოობაში, ყველაფერში, ხო? გადაარჩინა ხალხმა სკოლა. რა თქმა უნდა, ამ ხალხის გაყრა იქნებოდა დიდი დანაშაული, მე კიდე გეტყვი თავიდან ჩემი პრეზიდენტად იყო ბევრი გაცხელებული ადამიანი, რომელიც იძახოდა, რომ ეხლა ყველა მასწავლებელი უნდა გავყარო და მოვიყავ და წილში ვეჭვალ, იმიტომ რომ ეს არის სრული სისულელე. ეს ამ ხალხს შეიძლება გაფრთხილება, იმიტომ რომ ამ ხალხმა უფრო მეტად შეინარჩუნა ზონა, ვიდრე უმაღლეს სასწავლებელი. უმაღლეს სასწავლებელი ცოტა სხვა ისტორია. უმაღლეს სასწავლებელი ზოგადად უფრო ბიჭკალა მოხდა ჩამოხსნა კომერციალიზაცია, სკოლაში ესეთ კომერციალიზაცია არ მოხდა. სკოლაში შენარჩუნდა რაღაც დონე. აქედან გამომდინარე, ამოცანა რა არის, რომ ამ ხალხს მივცეთ საშუალება, ყველა ასაკში ადამიანი სწავლობს, მასწავლებლები არ მხოლოდ ასწავლიან, სწავლობენ. ყველა, ეხლა მეც არა ვარ პატარა, მაგრამ მეც სულ რაღაცას ვსწავლობ. ყველა რაღაცას სწავლობს, მაგრამ ეს სწავლა არ შეიძლება იყოს დარჩის ხასიათი. თუ არ ისწავლე, ეხლა შენ დარჩა არ არის, დარჩა გამოცდა, ტესტირება, რაღაცა, ეს არ არის დარჩის მეთოდი, ეს არის საშუალება ხედის ხედის ყველა სხვა პროფესია ეკუთვნება სტიმულებს და ხელშეწყობას. ესეა, ყოველ დარშით რომელიმე პროფესიაში საქმე კეთებოდა, მე ეგეთი რამე არ გამიგია.